როგორც მოგახსენეთ, ჩვენი მეგობარი მშვენივრად კარგად გრძნობს თავს. ეხლა ვესაუბრე, კვება არის ამჯერადი, ძალიან კარგი პირობები, როგორც ხედავთ, მშვენიერი არის, ტელევიზორი არის, ინტერნეტი, ეხლა ვილაპარაკეთ ჩათი ძალიან ნორმალურად, აი ყველაფერი მომიყვა როგორ და რა ხდებოდა, ხო, როგორ ჩამოფრიდნენ აეროპორტში, როგორ გაიარეს ეს ყველაფერი, 1 საათი რო დააყოვნეს, აუხსნეს ყველაფერი, ძალიან კაი პირობებია, ჩემი აზრით ძა სულ ტყვილად ნერვიულოს ბევრი ადამიანი, ასე რომ არ არის ესეთი, რა, მშვენიერი კაი სასტუმროში არიან. ყველაფერი კომუნიკაცია, სერვისები, რა ვიცი, ყველაფერი ძალიან კმაყოფილია, ასე რომ ჩემი აზრით სულ ტყვილად ნერვიულობენ ვიღაც ვიღაცეები, რომ აი ეს პირობები და მშვენიერი ხედავთ რა დონეა, რა ხარისხია, მშვენიერი 4-5 ვარსკვლავიან სასტუმროში იმყოფებიან, ასე რომ ჩემი აზრით სულ ტყვილად ნერვიულობდით ყველა თქვენთაგანი ამასთან დაკავშირებით. აი ეს მინდოდა უბრალოდ მეთქვა და რა ვიცი, დამშვიდით, ყველაფერი კარგად მიდის.